გადის დრო ფერფერი არის ცლება მას ფერა გუეშველება გადის შამი იმედებს პასივი მას ფერა გაქვს თავში აქ ყველას ველოფერი გიდია აქ წინგოს ნავიჭები ტივია ვის უახური მეცდილი დან ლირიკა უცვლელა შვიდი მაქვს აქ არაფერი იცვლება მხოლოდ ყვირიან აქ იწვიწები ჯაობში ბანანები დილი და ნამაზები კრი ფიქრობდი მე სტუ მიდი და რა ეშველება მათ ვინც ჩარიც ყავენ ყატაკი ხალხი თავში კაპიკებში ამონავებს მე პასუხეთ უყველაფერი რიგზია ნაგოში ხალხი რატომ ეკიდებიან ან კარდონებზე ხალხს რატომ ძინო ციუეში თქვი პასუხის კაცებს ვინ შეძლებს ვინ გადის დრო აქ რაფერი არის ცვლება შამი იმატებს პასიმი პასუხი რატომ აქვს ისევ ხეფასი დაბა მე პასუხეს არ დარის გამოსავალიან რაში მათიკი მორიგი დღეა კი ისადმე მოსწნენა ქარადარდებ ჩვენ დღეს შეიძლება რომ მოგ მე ვცდილო ჭაობს და ვხციო თავ ბევრი მაგოდენ გაქცევი თუ შველა თავს თავი ასე ძახიან თანამედროვე ეპოქას რაც ახალი დან ვერდე ვერდე ხოლა თქვენი მოტრილი ლარები არა დასავსი ებარები აქ იქლა ფასები მოგი და გამრასდე როგორ შევიგუეთ და იგიურვოს რობა თოცა მეტი შეუწყი შექმნა ახალი ეპოქის სტატის დრო ფერები არის ცვლება გრაფიტები წვი მითხარი და გეშვლება გრაფიტები ყლის დადის შამი იმატებს პასი ნოტები ნოტის მითხარი აზ მიპასუხე რა გავს მიზან თავში ხალხი იჭებო ვალში და თუ შეკარ დეპუტატი მოდი ნახი ხალხი იცოდე რა უჭირდი ყოვე გამოსავალი გაგეთ საქმე ისე რომ დაგაგვირდე ჩვენ ჩვენთან ხალხი რასაც იდმეს ჩემი კალამი წერს სხვა და მე მატიანე მორიგი პრობლემა და გადახ ვერ გავჩუმი ბენეს როცა შემაწუხ დღევანდელო ასთანაზეს გაწყვი სულს შევკრებ ნამდვილი ეპოქა შენს მოწყე მცენარის შედეგებს ხალხი დადებს მორიგი დე მითხარიას გადის შამი იმატებს პასი, რომ დებდნო ის მითხარი აზრი